ეს მხარე გავაკეთეთ მთლიანად. მზად არის მილობის გასაყენად და ინტერიერების დასაყენებლად. აი ეს მხარე. აი აქედანვე შეხედეთ. გაჭრილია. აქ კუთხეებში დადგება სპრინკლერები. ეს მხარეც გაკეთებულია. აი ეს მხარე არის გასაყვანად ბოლომდე. ეს მხარე კიდე, ეს მხარე მთლიანად გაკეთებულია ეს სექტორი და ეს სექტორიც მთლიანად გაკეთებულია და აი ეს პატარა სექტორიც. აქ პატარა სექტორში ნუ კვადრატულია და აქ 4500-იანი სპრინკლერი დადგება და თავისუფლად გადაფარავს. აქაც კუთხეებში თავისთავად და მერე.